გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორიის თბილისის ახალგახსნილ შენობას ეწვია. ლაბორატორიის დირექტორმა ირაკლი გულედანმა დავით სომღულაშვილს ინფრასტრუქტურული და ტექნიკური შესაძლებლობების გაძლიერების შედეგად გაუმჯობესებული სამუშაო პროცესი გააცნო. როგორც მინისტრმა აღნიშნა, ლაბორატორიული ქსელის გაძლიერება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ამ მიმართულებით მუშაობა უწყვეტი პროცესია. მან ყურადღება გაამახვილა აგროწარმოების ყველა ეტაპზე დროული და ზუსტი დიაგნოსტირების მნიშვნელობაზე და აღნიშნა, რომ ახლად გახსნილ შენობაში დამატებით მოწყობილი სამუშაო სივრცეები მნიშვნელოვნად აძლიერებს სურსათის უვნებლობის მიმართულებით კვლევის შესაძლებლობებს. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ლაბორატორიული ქსელის გაძლიერება იმისთვის, რომ მივიღოთ უფრო მაღალხარისხიანი აგროსასურსათო პროდუქცია, გაძლიერება ლაბორატორიების არა მხოლოდ ინფრასტრუქტურის, აგრეთვე ცოდნის მიმართულებით, ტექნოლოგიების მიმართულებით, ამ მიმართულებით ბუდვივად მიმდინარეობს განახლება, შესაბამისად დღევანდელ დღესაც ზუსტად განახლებული ერთ-ერთ მიმართულების ლაბორატორიაში ვიმყოფებით, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის და რამდენად პრიორიტეტული არის ჩვენი ქვეყნისთვის ლაბორატორიული ქსელის გაძლიერება, რადგან თავისთავად ცხადია ეს ხელს შეუწყობს კიდევ უფრო მეტად სოფლის მეურნეობის გაძლიერებას, კიდევ უფრო მეტად ჯანსაღი გარემოს შექმნას. ამ სივრცეში განთავსდა პოლიმერების კვლევის ტესტირების ლაბორატორია, რის ფარგლებშიდაც ჩვენ ვაკეთებთ სხვადასხვა ცელოფნის პარკების ბიოდეგრადირების ხარისხის შესწავლას. მინდა ხაზი გავუსვა, რომ ანალოგიური ლაბორატორიული სიმძლავრეები ჩვენს აღმოსავლეთ მეზობლებთან არც ერთ ქვეყანას არა აქვს და დავამატებთ იმასაც, რომ ბევრ ევროპულ ქვეყანასაც ესეთი კვლევის ლაბორატორია არა აქვს. ფაქტიურად პირველი ვართ ჩვენს რეგიონში, ვინც ეს კვლევები დანერგა და დღეს შესაძლებლობა არსებობს იმისა, რომ შევამოწმოთ ის პარკები, რომელსაც ყოველდღიურად ხმარობთ ჩვენ, არის თუ არა ბიოდეგრადირებადი. უნდა აღნიშნოს, რომ ჩვენი ლაბორატორია აღჭურვილია უახლესი ხელსაწყოებით, რაც საშუალებას გვაძლევს განვახორციელოთ კვლევები საერთაშორისოდ აღიარებული მეთოდების შესაბამისად. ასევე აღსანიშნავია ჩვენ ლაბორატორიას აკრედიტირებულია უკვე ეს კვლევის მეთოდები ეროვნული აკრედიტაციის ორგანოს მიერ, რაც ზრდის ამ კვლევის პარამეტრების სანდოობას და ვალიდურებას.